დღეს 7 აგვისტოა. Am 17 წლის წინ 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთი და რუსები ხაზგასმით ვამბობ ამას და ეცდები დავასაბუთოოდნავ მოგვიანებით უკვე შემოსულნი იყვნენ საქართველოში კიდევ ერთხელ. არა რუსები და რუსეთი არც არასოდეს გასულა 1801 წლიდან საქართველოდან ასე ვიტყვი, მაგრამ აი დამატებითი შემოსვლა ინტერვენცია მათი სწორედ 7 აგვისტოს, 6 აგვისტოს, 7 აგვისტოს და არა 8 აგვისტოს ამას ხაზგასმით ვამბობ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ფიქსირდება და დაფიქსირდა. რა მიზანს ისახავდა იმჟამინდელი და ამჟამინდელი პუტინის ხელისუფლება რა მიზანს ისახავს და მაშინაც რა მიზანს ისახავდა პუტინის და არა მედვედევის, იცით რომ მედვედევი იყო ფორმალისტური ლიდერი მაშინ რუსეთისა, არა, სწორედაც რომ პუტინისტური რუსეთი, პუტინი რა მიზანს ისახავდა საქართველოსთან ემართებაში, თუ ვინმეს გონია, რომ მათ ოდენ ორი რეგიონი აინტერესებდათ, ანუ აფხაზეთის ის ნაწილი, რომელსაც ვერ აკონტროლებდნენ აფხაზები კი არა რუსები, ანუ ზემო აფხაზეთი, კოდორის ხეობა, ან ცხინვალის რეგიონი, რომელსაც ჩვენ არასწორად ვუწოდებთ ხოლმე დღემდე სამხრეთ ოსეთს. თუ ვინმეს გონია რომ აი ცხინვალის და აიონის თუ რეგიონის კიდევ 7 თუ 17 სოფელი სჭირდებოდათ 20-იანი თუ 30-იანი წლების რუკის პერიმეტრზე გაყოლა და იმ სოფლების ნაგლეჯი მიწების მიერთება და ამით დაკმაყოფილდებოდნენ, რასაკვირველია ამას ვინც ფიქრობს ის ცდება. რუსეთს მაშინაც და რუსეთს ყოველთვის და რუსეთს დღესაც აინტერესებდა და აინტერესებს მთლიანად საქართველოს და კონკრეტულად დედაქალაქი თბილისი და დედაქალაქ თბილისში ვინ იქნება მმართველი. ანუ საქართველოს დე იურე მმართველი ვინ იქნება, როგორი იქნება ის. უკვე შემდგომ 2012 წელს 2012 წლის 1 ოქტომბრიდან 2013 წლიდან დადასტურდა, რომ პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს ივანოვი იქნება თუ პეტროვი, პირიქით, მეტიც ივანოვი და პეტროვი არ უნდა იყოს რუსეთის წარმოდგენით საქართველოს ხელისუფლებაში, არამედ უნდა იყოს რომელიმე ქართულგვარიანი რუსი ამ ვითომ დამოუკიდებელ საქართველოში, ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ სინამდვილეში სწორედ ამგვარი შეფასება უნდა გავაკეთოთ, სწორედ ამ პროცესებს ვადევნებთ თვალყურს, მაგრამ ეს სხვა მსჯელობის საგანია, სხვა მსჯელობის თემაა, მე 2012 წლამდე წესით ჩამოვალ და 2025 წლამდეც ამოვალ ამავე ვიდეობლოგში წესით თუ მოხერხდა. მანამდე კი ვიტყვი, რომ 2008 წელსაც რასაკვირველია მათ უნდათ რომ თბილისი დამხობილიყო და კი ამიტომაც შეუთვალეს მიხეილ სააკაშვილს ერთხელ კი არა ბევრჯერ, რომ დატოვე თბილისი და საქართველო, წადი ემიგრაციაში და რასაპირებდნენ მე. ახლა იგორ გიორგაძე თლად ზუსტი გვარსახელი არ არის, კონკრეტულად იგორ გიორგაძეზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ აპირებდნენ იმას, რომ რომელიმე კრეფსითი იგორ გიორგაძე დაესვათ საქართველოს სათავეში უკვე იმხანად, რომელსაც ექნებოდა ამგვარი პოლიტიკა, რომელიც გაატარებდა ამგვარ თბილ-ტკბილ რბილ პოლიტიკას რუსეთთან. ჩვენ მეზობლები ვართ, ჩვენ მეგობრები ვართ, ჩვენ 1801 წლიდან თუ 1793 წლიდან ვართ ერთად. ჩვენი ისტორიები გადაჯაჭვულია, ჩვენი ხალხები გადაჯაჭვულია, ამიტომაც ჩვენ იტყოდა რომელიმე იგორ გიორგაძე, არ მივდივართ ევროკავშირისკენ, არ მივდივართ ნატოსკენ, გარდაუვალია ჩვენი თანაცხოვრება, ჩვენ მართლმადიდებლები უпроსწორად პრავასლავები ვართ. აქედან გამომდინარე, არავით არის ნატო, არავით არის დასავლეთი, არავით არის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული ურთიერთობა, არაფერი საერთოდ, აი ასე უნდა განვაგრძოთ ცხოვრება და თუ ისტორიის ქარტეხილებისა და გაბო ერთიანი საბჭოთა კავშირის მაგვარი ქვეყანა შეიქმნება, ერთი ქვეყანა შეიქმნება, საქართველოს სიამოვნებით შევა ამ ქვეყანაშიც პირველი იქნება თუ მეორე იქნება თუ პირველი არა. აი ამგვარი ტიპის ლიდერი უნდა მოეყოლათ იმხანად 2008 წელს სახელმწიფო გადატრიალების კი არა ინტერვენცია, ოკუპაცია და პრაქტიკულად ანექსიის შედეგად რუსებს და შეგდებულად ვამბობ, შეგდებულად ხმარობ ამ სიტყვას, რუსეთსა და რუსებს პუტინს უნდა მოეყვანა ამგვარი ტიპის ლიდერი მიხეილ სააკაშვილის შემდგომ, უკვე ასე მაგალითად აგვისტოში. მაგრამ მიხეილ სააკაშვილი ისევე როგორც ზელენსკი ჩვენს დროებაში ამ 3.5 წლის წინ გაჯიუტდა ამ სიტყვის კარგი კონოტაციით და მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ არა, უმალ მომკლავენ, მაგრამ მე თბილისიდან არ გავალ, მე არ დავთმობ, მე ავარტყამ ხელს ხელუკუღმა რუსეთს და რუსეთის საოკუპაციო ძალას, ანუ გავუწევ წინააღმდეგობას და აკი ამიტომაც უკვე 6 აგვისტოდან, 7 აგვისტოდან, 8 აგვისტოდან, 12 აგვისტოდან და 12 აგვისტომდე
ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა უკლებლივ ყველამ ხასუსვამ გასწიეს გააფთრებული წინააღმდეგობა გაუწიეს მტერს. დიახ, მტერს მეთქი, იმიტომ რომ არსებობს დროებით იმტერი, ვინ არ შერიგებულა და ესეთი სწორი აზრიც ხომ არსებობს, რომ ნებისმიერი ომი მთავრდება ზავით ან რომელიმე ერთი მხარის კაპიტულაციით. მაგრამ რუსეთი არის, მოდი ასე ვიტყვი თქვენის ნებართვით, გახანგრძლივებული მტერი, რომელიც 1801 წლიდან ვიდრე დღემდე არის ჩვენი სახელმწიფოს მოსპობის მოსურდე. მოსპობა სურს რუსეთს დღემდე ჩვენი სახელმწიფოსი დამოუკიდებლად იმისა, ზვიად გამსახურდია იქნება ამ ქვეყნის სათავეში ედუარდ შევარდნაძე, მიხეილ სააკაშვილი, ფორმალისტური თვალსაზრისით გიორგი მარგველაშვილის ალობე ზურაბიშვილი თუ რეალურად ბიზინა ივანიშვილი. ანუ ყველაზე უფრო უკაცრავად სიტყვისთვის და შემეტენე ტიპიც რომ იყოს, რომ არის ახლა ბიზინა ივანიშვილის სახით, მაინც რუსეთს უნდა საქართველოს სახელმწიფოს გაუქმება, აღმოფხრა, ოღონდ ეს შემეტენე ტიპი ამ შემთხვევაში ივანიშვილი არის იარაღი იმისთვის, რომ უფრო იოლად, ან უფრო ნაკლები ძალის ხმებით გააუქმოს ჩვენი ქვეყანა. 2012 წლიდან არსებითად ამ პროცესში ვართ ჩვენ, მას რუსეთს არ სჭირდება კონვენციური ომი, აი უკრაინაში რაც სჭირდება, ანუ შეიარაღებული თავდასხმა და კრიტიკული ინფრასტრუქტურის თუ სამოქალაქო ობიექტების განადგურება და აგრეთვე მშვიდობიანი მოქალაქეების მოკლა, თუმცა აქა-იქ საოკუპაციო ხაზთან ამგვარ შემთხვევების ფიქსირდება იცით თქვენ ამ 12 წლის 13 წლის განმავლობაში 2008 წლიდან, მაგრამ ეს მაინც იშვიათი შემთხვევებია, იშვიათი ამბებია. რუსეთს სჭირდება იმგვარი ხელისუფალი საქართველოში, ვითომ დამოუკიდებელ საქართველოში, რომელიც თავად იტყვის უარს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაზე ქვეყნის, ანუ საქართველოს დასავლეთიზაციაზე, დასავლურ კურსზე, ვესტერნიზაციაზე და თუ არ იტყვის ესე ვერბალურად არ წარმოთქვამს ამ სიტყვებს, თუმცა კობახიძემ წარმოთქვა გასული წლის ნოემბრის ბოლოს იცით თქვენ, თუ არ წარმოთქვამს იმგვარ ვითარებას მაინც შექმნის ქვეყანაში, როცა დასავლეთი, მოდი ასე ვიტყვი, ბრიუსელი და ვაშინგტონი ან ნებისმიერი ქვეყნის დედაქალაქს დავასახელებ, ნებისმიერ ქვეყანას დავასახელებ, თავად იტყვიან, რომ ეს ქვეყანა ისეთი ცუდია, რომ არ იმსახურებს ჩვენს რიგებში ყოფნას, ისედაც შევცდით, რომ ასე მაგალითად უნგრეთი, რომელიც ტროვას ცხენია დღეს ევროკავშირის და ნატოს სივრცეშიც, იმიტომ რომ ბლოკავდა ასე მაგალითად ფინეთის გაწევრიანება შრილო-ატლანტიკურ ალიანსში იცით თქვენ, ტროვას ცხენია და შევცდით უნგრეთთან მიმართებაშიც, მაგრამ რა გაეწყობა უნგრეთთან მიმართებაში, ეხლა დამატებითი სხვა ტროვას ცხენები ჩვენ უბრალოდ არ გვჭირდება, რომლებიც შიგნიდან აგვიფეთქებენ, თუ აგვიფეთქებდნენ, თუ აგვიფეთქებენ ვითარებას. დიახ, რუსეთს ამგვარი საქართველო უნდა, ან თქმელი იმისა, რომ თავად ამბობს უარს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანებაზე, ან იმგვარი ვითარების შემქმნელი საკუთრივ ქვეყნის შიგნით, რომლის შედეგადაც დასავლეთი ჩვენზე თავად იტყვის უარს, მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთ შესანიშნავად ესმის ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობა და სტრატეგიული პარტნიორი არის და თუ ჩვენ ადეკვატურები ვიქნებით, რა საკვირველია იქნება მომავალშიც. 2008 წელს მიუბრუნდეთ. ბიჭებმა საქართველოს თავდაცვის ძალებს, შეიარაღებულ ძალებს გულისხმობ უკლებლივ ყველამ რა საკვირველია იბრძოლა გმირულად. და მე არც პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ვძრახავ უკვე დღევანდელი გადმოსახედიდან, რომელიც შესაძლოა, ეგ რა მაგის პასუხია, არც თუ იშვიათად ერეოდა სამხედროების საქმიანობაში და თავად წყვეტდა ვითომ სტრატეგიი ყოფილიყო, ეს მიმართულება უნდა გაძლიერებულიყო, თუ ის უნდა მოსუსტებულიყო. მე მესმის პოლიტიკური ხელმძღვანელობისაც, იმიტომ რომ ფრიად არაორდინალური ვითარება შეიქმნა ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი ქვეყნის შეიარაღებული ძალებისათვის. ამას ამგვარი მასშტაბის შემოჭრას პრინციპში არც არავინ ელოდა, არა. თუ გავაანალიზებდით და სათანადოდ იბუშავებდა ჩვენი შესაბამისი სამსახურები, ჩვენ უნდა გვცოდნოდა და მეტადაც უნდა გვცოდნოდა რა ხდებოდა რუსეთის ხელისუფლების თავში. დიახ, არა ელოდა მეთქი ერთის მხრივ ეს თქვი, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა გავიხსენო, რომ პუტინმა 2006 და 7-ში ნამდვილად განაცხადა, რომ ამგვარი რამ რო нас говорит наши домашние заготовки. ჩვენი საშინაო ჩანაფიქრები
დავალებები, ჩანაფიქრები გვაქვს და ჩვენ რასაკვირველია ვიმოქმედებთ ისე როგორც ვიმოქმედებთო. სხვათა შორის, რაღაცა პუტინი ვახსენე და კიდევ ვახსენებ ალბათ. პუტინის ლოგიკა ბჭყალებში რასაკვირველია დაფუძნებული იყო იმაზე, რომ ცივილიზებული სამყაროს ნაწილმა სცნო კოსოვოს დამოუკიდებლობა და დღესაც რიგით რუსს რომ დაელაპარაკო, რიგით არანორმალურ რუსს რომ დაელაპარაკო, ამ ანალოგებს გაავლებს, ამ პარალელებს გაავლებს და იტყვის, რომ თუ კოსოვო არის დამოუკიდებელი, თუ კოსოვოს სცნეს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, მაშინ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი სამხრეთ ოსეთად წოდებული, რატომ არ უნდა გარდაქმნილიყო, რატომ არ უნდა ყოფილიყო მათი, რატომ არ უნდა ეცნოთ მათ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. არსებითი სხვაობა რომ ვიცოდეთ, იქ ეთნიკური კოსოვარების წინააღმდეგ ჩატარდა ეთნიკური წმენდა და ახტისაარის კომისიამ, რომელმაც 5 წლის განმავლობაში იმუშა მარტი ახტისაარის კომისიამ 5 წლის განმავლობაში იმუშავა კოსოვოს სამომავლო სტატუსზე, სწორედ ამ საერთაშორისო სამართლის სწორედ ეს ნორმა გამოიყენა, ამ ნორმას დაეყრდნო და ტერიტორიული მთლიანობის, ქვეყნის საზღვრების ურღვევობის სერბეთის ამ შემთხვევაში პრინციპი ოდნავზე მეტად ჩააჩოჩა უკან და ერთად თვით გამორკვევის პრინციპი ამოსწია უკან, იცით რომ საერთაშორისო სამართლის ეს ორი ნორმა არც თუ იშვიათად მით უფრო ჩვენს დროებაში ერთმანეთს ეჯახება ხოლმე. და რომელია უპირატესი ღმერთმა უწყის ხშირად, მაგრამ რაღაცა ჩატარდა, რაღაცა მოხდა ეთნიკური წმენდა, გენოციდი ეთნიკური წმენდა, სწორედ ამას დაეყრდნო ახტისაარის კომისია და საერთაშორისო სამართალი და ამიტომაც აღიარეს კოსოვოს დამოუკიდებლობა. ჩვენთან 92-ში, 94-ში, 96-ში და 99-ში, ანუ EUTOS 3 სამიტი არსებობს, 94-ისა, 16-ისა და 99-ისა სტამბულში, მანამდე ლისაბონსა და ბუდაპეშტში, რომელმაც თქვა სარეზოლუციო ნაწილში, რომ აფხაზეთში ჩატარდა ეთნიკური წმენდა, ნახეთ როგორ ტერმინს ვიხმარ, უპირატესად ქართველების წინააღმდეგ. და რაღაცა ქართველების წინააღმდეგ ჩატარდა უპირატესად ეთნიკური წმენდა, ანუ გამოაძევეს, მოკლეს, ვინც იქ იყო და ვინც ვერ მოკლეს, ისინი გამოაძევეს სექტემბრის მიწურულიდან 93 წლის აფხაზეთიდან. ეს არის ეთნიკური წმენდა. განდევნა იმ ტერიტორიებიდან, სადაც ისინი სახლობდნენ, რაღაცა ეს მოხდა, აქედან ეს მოხდა ქართველებთან მიმართებაში, შესაბამისად ვერავინ ვერ მიედავება უშუალოდ ქართველებს, რომ ქართველებმა მოაწყეს გენოციდი თუ ეთნიკური წმენდა აფხაზებისა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აფხაზები არ დაღუპულან და არც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს შეერაღებული ძალები, იმჟამინდელი ან მებრძოლები არ არღვევდნენ უფლებებს აფხაზებისა, მათ შორის მშვიდობიანი მოქალაქეებისა, მაგრამ აი ეს სიტყვა უპირატესად, ხო? და ეთნიკური წმენდის კვალიფიკაცია სწორედ ქართველებთან მიმართებაში არის გამოყენებული. ქართველებს მოუწყეს ეთნიკური წმენდაო, საერთაშორისო სამართალი და EUTOS 3 სამიტის რეზოლუცია ამბობს ამას. სხვათა შორის, სამივე სამიტის ხელმომწერი ამ დებულების თუ ამ პრინციპის გამზიარებელი, ამ დასკვნის გამზიარებელი არის რუსეთის იმჟამად ელცინის რუსეთი, რომელმაც თქვა, რომ დიახ, მოხდა ქართველების ეთნიკური წმენდა. ამიტომ ანალოგი, როგორც ასეთი კოსოვოსა და აფხაზეთს შორის, კოსოვოსა და ცხინვალის რეგიონს შორის არ არსებობს და აქ ჩვენ სინამდვილეში უნდა დაეყრდოს და ეყრდობა კიდეც საერთაშორისო სამართალი ტერიტორიული ურღვევობის პრინციპს, ტერიტორიების ურღვევობის პრინციპს, ანუ ქვეყნის შენარჩუნების პრინციპს, მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ თუ მაინც და მაინც ასე ჩავშლით აფხაზეთის ტერიტორიაზე, მაგალითად, ეროვნებით ქართველები, რომლებიც ვერ იყვნენ გამოდევნილნი, გაცილებით მეტნი იყვნენ, ვიდრე ეროვნებით აფხაზები, რომლებსაც შესაძლოა სურდათ 100%, ასაც არ არის, მაგრამ მაინც დამოუკიდებელი საქართველოსგან გამოყოფა. სხვათა შორის ესეც ძალიან საინტერესო პოინტია, აქვე ვიტყვი, 91 წლის 31 მარტს, როდესაც ზვიად გამსახურდიამ ჩაატარა, ანუ 1 წლით ადრე, ვიდრე აფხაზეთში კონფლიქტის დაწყებამდე ჩაატარა რეფერენდუმი მთელი ქვეყნის მასშტაბით, აფხაზეთში აფხაზებმაც მისცეს ხმა საქართველოს დამოუკიდებლობას დემოკრატიულ რეფერენდუმზე
დემოკრატიული ხმის მიცემის წესი, როცა იყო ქვეყნად იმხანად, მაშინ და ეს ადასტურებს იმას, რომ სეპარატიზმის საფუძვლები, სეპარატიზმის მიზეზები და სეპარატისტული განწყობები აფხაზეთში მაშინ ერთი წლით ადრე 92 წლამდე როცა დაიწყო არუსაომარი მოქმედებები სულაც არ არსებობდა და რომ არა რუსეთი მაშინ 90-იან წლებში რომ არა რუსეთი ეს ეთნიკური კონფლიქტი რეალურად კი სახელმწიფოთა შორისი კონფლიქტი საქართველოსა და რუსეთს შორის არ მოხდებოდა თუ მას მაინც და მაინც ჰქონდა ეთნიკური საფუძვლები და ალბათ მაინც ჰქონდა დავუბრუნდეთ 2008 წელს რაღაცა დღეს 7 აგვისტოა. 7 აგვისტოს ჩვენმა ჯარისკაცებმა იცით თქვენ გმირულად იბრძოლეს. მე აქ გულისხმობ არა მხოლოდ დაღუპულებს, არამედ გულისხმობ გადარჩენილებსაც და თითოეულ მათგანს რასაკვირველია ეკუთვნის მადლობა, პოლიტიკურ ხელმძღვანელობასაც ეკუთვნის მადლობა, გულახდილად გეტყვით, დამოუკიდებლად იმისა, იმ ხანად, ვინ როგორ ვაფასებდით რომელიმე მათგანის ქმედებას, კომენტარს, მოსაზრებას პოზიციას თუ ასე შემდეგ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ხაზგასმით ვამბობ მაგალითად მიხეილ სააკაშვილს და მე მსმენია ძალიან სწორი შეფასება იმასთან დაკავშირებით რომ ეს ეგრეთ წოდებული დებულების თუ რაღაცა წესის თანახმად უმაღლესი მთავარსარდალი საომარი მოქმედებებიდან ძალიან შორს უხეშად ავხსნი ქუთაისის მიმართულებით ქუთაისთან თუ ბათუმთან არა ან რუსთავთან თუ ლაგოდეხთან უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ რუსები ვერ მისწრდებოდნენ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო მთავარსარდალს მაგრამ იმისთვის მაინც ეკუთვნის და იმისათვისაც ეკუთვნის მადლობა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს რომ ის ეპიცენტრში იყო პრაქტიკულად, იცით თქვენ გორის ცნობილი ინციდენტი და იცით რომ პრაქტიკულად არტოვებდა ის შტაბს, სადაც მიიღებოდა ოპერატიული გადაწყვეტილებები, ხშირად სწორები და გარკვეულ შემთხვევებში შესაძლოა არასწორები, მაგრამ კვლავ გავიმეორებ, ჩვენ ჭყინტები ვიყავით, გამოუცდელები ვიყავით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი შეერაღებული ძალები მაშინ ყოველ შემთხვევაში გარკვეულ სტანდარტს რასაკვირველია აკმაყოფილებდნენ და ამის დამადასტურებელია ის, რაც მათ ჩაიდინეს, რაც მათ გააკეთეს, როგორც გაუწიეს მათ წინააღმდეგობა შემოსულ მტერ რუსებს. ამას კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, დამოუკიდებლად იმისა, ეთნიკური თვალსაზრისით იმ 58 არმიაში რუსები იყვნენ თუ რუსებიც იყვნენ დასაკვირველია თუ ბურიატები თუ ტატარსტანის წარმომადგენლები რასაკვირველია შერეული ჯარი იყო არის კიდეც მაგრამ ისინი მაინც რუსებად უნდა მოიხსენიოთ რასაკვირველია ეს ფაქტია ახლა მარადიულ მტერზე თუ დიდხნიან გახანგრძლივებულ მტერზე ვილაპარაკებ ორ სიტყვას ვიტყვი 1801 წლიდან ამ სახელმწიფოს არ სურს ჩვენი დამოუკიდებლობა არც დღეს არ სურს და არც მომავალში მოესურვება მაგრამ რუსეთი გაგვტეხს ჩვენ მაშინ როდესაც ჩვენ ვიქნებით შეგუებულნი და შეპუებულნი მასთან და დამარცხდება ქართული სახელმწიფო არსებითად ამ პროცესში ვართ მეთქი 2012 წლიდან თვალშორის ამას ისინიც უნდა მიხვდნენ, ვინც ხმა მისცა ბიზინა ივანიშვილს 2012 წელს, მამას ხაზგასმით ვამბობ არა პირველ პირში, იმიტომ რომ მე მიუხედავად იმისა, რომ ერთი ხანობა ძალიან ცოტ გარკვეული პერიოდი, მაინც ესე ვიტყვი, მიხეილ სააკაშვილის ოპონენტი ვიყავი და დავჭი კიდეც მგონი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბიზინა ივანიშვილის მომხრედ ვითვლებოდი და ობიექტურადაც ასე იყო, დიახ, მე მალევე მომიწია წამოსვლა იქიდან და ჩემი შეფასებების მის მიმართ და ჩემი დამოკიდებულებების მის მიმართ შეცვლა ეს ფაქტია. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს თუ გნებავთ პირველ პირში ვიტყვი, არ არის პრობლემა, მოკლედ უნდა მივხვდეთ თუ გნებავთ ასე ვიტყვი, რომ 2012 წელს საქართველოში ჩატარდა სპეცოპერაცია არჩევნებით გადავაგდოთ გადასაგდებ დასამარცხებელი ხელისუფლება. და არჩევნებით უნდა დაგვემარცხებინა, მაგრამ გააჩნია ახლანდელი გადმოსახედიდან მით უფრო კარგად ჩანს ეს ყველაფერი ვინ იქნებოდა დამმარცხებელი და ლუსტრირება თვითლუსტრირება ამ ხელისუფლებად წოდებულმა ბანდამ ახლა უკვე მოახდინა მოდი ასე ვიტყვი ჩემი აზრით 2016 წლიდან თუმცა მანამდელი პერიოდიდანაცო ვინმე იტყვის 16 წლიდან 18 წლიდან 19 წლის გავრილოვის ღამიდან 20 წლიდან 22 წლიდან განსაკუთრებით თუმცა 25 ფებრუარს გამობრძანდა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და თქვა რომ ჩვენ რუსეთისკენ ვართ. დიახ ეს თქვა დამოუკიდებლად იმისა კონკრეტულად ამოგეროთ იმის რომ ესე კონკრეტულად ეს სიტყვები მიუხედავად იმისა რომ ეს სიტყვები კონკრეტულად არ წარმოუთქვამს. დიახ, ჩვენ არ შეუერთდებით რა სანქციებს, საქართველოს არ შეუერთდება, ნიშნავდა და ნიშნავს იმას რომ ჩვენ ვართ რუსეთისკენ და აკი ამ სამარცხვინო გადაწყვეტილების ტყვეობაში კი არა, ამ სამარცხვინო გადაწყვეტილების და ქმედების და პოლიტიკის
პროცესში ვართ ახლა ჩვენ უკლებლივი ყველანი გაჩხერილნი, მათ შორის ბიზინა ივანიშვილმა გაგვჩხირა კი არა პირველ ყოვლისა ბიზინა ივანიშვილმა გაგვჩხირა სწორედაც რომ საქართველოს დესუვერენიზაციის ეს თავქვედაღმართი არ სრულდება, ბიზინა ივანიშვილი ართმობს და ბიზინა ივანიშვილი აღასრულებს რუსულ ოცნებას. ბიზინა ივანიშვილი აპირებს ქართული შეიარაღებული ძალების დასუსტებას იმ შემთხვევაში თუ მომავალში და რუსეთს ვერ გაუგებ, როდის შემოიჭრება ღმერთმა უწყის, მას არ უნდა ქართული სახელმწიფო მეთქი აქ იგითხარით და ებრძვის მათ შორის ყველას, ვისაც სუვერენიტეტის ნიშანწყალი შერჩერია ბიზინასაც მეთქი თუ მას შერჩება მომავალში სუვერენობისა და სუვერენიტეტის ნიშანწყალი, ისე დაამხობს და მართლა იგორ გიორგაძეს დაგისვამს, რომ შუბლზე ზარღვი არც აღუდგება. ხო, ანუ ისედაც შუბლგარწყვეტილია მეთქი, შუბლზე ზარღვაწყვეტილია მეთქი ამას ვამბობ. მოკლედ, ბიზინა ივანიშვილი მისი აგენტია, რასაკვირველია, 2022 წლიდან განსაკუთრებით ჩვენ ვართ გადასკუპებული რუსულ ნავში უკვე ღიად და ამას კარგია რომ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი ხდება, მაგრამ ახლა კითხვა ამგვარია. ხვალ რომ შემოვიდეს რუსეთის შეიარაღებული ძალები და იწყონ თბილისისკენ შეტევა. რას იზავს ბიზინა ივანიშვილი? ეს არის კარგი ლაკმუსის ქაღალდი ტესტი, საიბისოდ რომ გავარკვიოთ არა ეს არ უნდა მოხდეს სასაკვირველია, მაგრამ ეს კითხვა კი უნდა დავსვათ, ეს კითხვა კი უნდა დაუსვათ დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს, რას იზავს შენ კონკრეტულად დეპუტატო და რა ბრძანებას გასცემ შენ კონკრეტულად თავდაცვის მინისტრო. ამ თავითვე გეტყვით, რომ ამ კითხვას ისინი არ უპასუხებენ, რითაც დაადასტურებენ, რომ უკლებლივ ყველა ხელებს აწევს და რუსებს ჩაბარდება და იტყვის, რომ ჩვენ საუკუნოვანი ძმობა გვაქვს და საუკუნოვანი ძმობა გვაქვს რა, ახლა ნგრევას, რღვევას და ასე შემდეგ უმალს ჯობს რომ გავაუქმოთ საერთოდ ჩვენი სახელმწიფო და რუსეთს მიუერთდეთ ერთ-ერთ გუბერნიად თუ გუბერნიად. 2008 წლის 7 აგვისტო რომ იდგა, რუსეთს სწორედ ეს მიზანი ჰქონდა დასახული. და მე მინდა გთხოვოთ უკლებლივ ყველას, ვინც ახლა შეიმაყურებელი ხართ, ან ზოგადად შეიმაყურებელი ხართ თუ ამ ვიდეო ბლოგებისა თუ გადაცემისა კონტექსტი რომელიც ფორმულაზე გადის, რომ ყოველი წლის 7 აგვისტოს ერთხელ მაინც გავიხსენოთ ის ომი, ის ამბავი და ის ქარტეხილები ყოველ წელს ერთხელ მაინც გავიხსენოთ, რომლებიც დაგვატყდა და დაგვატეხა ჩვენ თავს. რუსეთმა მოგვიკვლა ჩვენ ზვიერ გამსახურდია. რუსეთი ებრძოდა ედუარდ შევარდნაძესაც კი, რომელიც ყოველ შემთხვევაში პირველ ხანებში მართლობისას სულაც არ იყო ანტირუსეთული პოლიტიკოსი. ამასობაში ტელეფონი რეკავს, მაგრამ არ აუშავს, მე დავამთავრებ, მეორე ტელეფონია იქით. რუსეთმა გააგდო მიხეილ სააკაშვილი და რუსეთი ცდილობს ჩვენს დანგრევას. ტელეფონი იმედი მაქვს გაჩერდება, მე კი გაჩერდა ამასობაში, მე კი გაგემშვიდობებით და მინდა გთხოვოთ, რომ მინდა იცოდეთ, რომ რუსეთი არის გახანგრძლივებული მტერი და ყოველთვის მტრად დარჩება, ვიდრე და ამის თქმას მინდოდა და კარგია რომ გამახსენდა ტელეფონიც გაჩერდა ამასობაში, ხო? ვიდრე ის პირველ ყოვლისა რასაკვირველი არ იტყვის უარს ოკუპაციაზე, რასაკვირველია ხელს აიღებს ოკუპაციაზე, ვიდრე ხელს არ აიღებს ოკუპაციაზე, ვიდრე არ შეგვიწყობს ხელს რომ დავიბრუნოთ ეს დაკარგული ტერიტორიები, ვიდრე უარს არ იტყვის ამ ტერიტორიების აღიარებაზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ გარდა ამისა, ვიდრე არ გადაიხდის 1992 წლიდან ვიდრე კონფლიქტის ამოწურვამდე, ჩვენ შორის კონფლიქტის ამოწურვამდე დაკისრებულ რეპარაცია ჯარიმებს. იმიტომ რომ რასაკვირველია რუსეთს უნდა გადავახტევინოთ 92-93 წლებში მიყენებული ზიანი და შემდგომ წლებშიც აფხაზეთის რეგიონში, მანამდელ პერიოდში რა ზიანის მოგვაყენა მან როგორც სახელმწიფოს და ინდივიდებსაც ამ სახელმწიფოსი და უნგრია მან სწორედაც რომ სახლები და მიწასთან გაასწორა სოფლები, ასევე 2008 წლის და 2008 წლის შემდგომ მიყენებული ზარალი. ეს უნდა დაჯდეს კომისია დამოუკიდებელი საერთაშორისო მაღალი ალბათობით ჩვენმა პოლიტიკოსებმა, საგარეო უწყებამ, დაზვერვამ, სხვადასხვა უწყებებმა, თავდაცვამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა წარუდგინონ იმ სამომავლო კომისიას დასკვნები და ფაქტები,
ადვოკატირების უფლება რასაკვირველია რუსეთს უნდა ჰქონდეს თავის გამართლების უფლება, მაგრამ ნორმალურ რუსეთს და ის სათანამშრომლოდ უნდა იყოს განწყობილი და როდესაც დაეკისრება პირობითად ვლაპარაკობ 18 მილიარდი ან 27 მილიარდი და როცა გადაიხდის არ შედგება გრაფიკი რომ მან უნდა გადაიხადოს პირობითად 2032 წელს 4 მილიარდი და 2027 წელს კიდე 8 მილიარდი პირობითად ვლაპარაკობ ამას მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყებს ამის გადახდას მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ დაალაგდება ურთიერთობები ანუ მხოლოდ ოკუპაციაზე უარის თქმა, ტოლმულთა დაბრუნებაში ხელის შეწყობა, აღიარების უკან წაღება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონისა და ასე შემდეგ არ კმარა. რეპარაციები და დასჯა უნდა მოხდეს რუსეთისა როგორც სახელმწიფოს მან ცხვირი უნდა მიარტყას იმის გამო, რაც ჩაიდინა საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, ისევე როგორც რაც ჩაიდინა უკრაინის წინააღმდეგ, უბრალოდ ჩვენგან განსხვავებით, უკრაინელები უკვე ამ თავითვე ზრუნავენ, ფიქრობენ, გამოსავალს ეძებენ, ქმედებენ საიბისოდ რომ რუსეთს ცხვირი დინგი არ ტყმევინონ, ის მუცელამო უყურავი ცხოველის დინგი, ანუ ღორის დინგი არ ტყმევინონ და უკვე შემდგომ წლებში რასაკვირველია გადაახტევინონ ბევრად მეტი ვიდრე უნდა გადავახტევინოთ ჩვენ ანუ ჩვენ შემთხვევაში თუ უნდა იყოს პირობითი 20 მილიარდი რუსების უკრაინაში შეჭრისა და უკრაინისათვის მიყენებული ზარალის ზიანის ტკივილის გამო უნდა იყოს ბევრად მეტი მაგალითად 200 მილიარდი მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი საამისოდ უნდა მოემზადოს და მხოლოდ ეს იქნება ჩვენი ეგრეთ წოდებული შერიგების საფუძველი და მან მარადიული ხელშეკრულება უნდა დადოს იმის თაობაზე რომ არც არავის დაეყრდნობა გარანტიები უნდა მისცეს სეპარატისტებს არ დაეყრდნობა საომავლოდ და არც თავად არ დაიწყებს საომარ მოქმედებს დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოების წინააღმდეგ გულისხმობს ხადია უკრაინას პირველ ყოვლისა გულისხმობს მოლდოვასაც გულისხმობს სომხეთსაც ყაზახეთსაც ყირგიზეთსაც და ნუღაც ჩავამართლებით ყველა სახელმწიფოს ბელარუსსაც მეთქი ასე ვიტყვი და ჩვენთვის უპირატესი რასაკვირველი და უმნიშვნელოვანესი არის ის რომ რუსეთმა სამომავლოდ არ დაიწყოს არც პროქსი არც ღია არც ჰიბრიდული ომი საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდული ომი არის ახლა მიმდინარეობს და აკი ამიტომაც არ დასრულებულა ომი ჩვენსა და რუსეთს შორის, იმიტომ რომ ჰიბრიდული ომი მთელი მსოფლიოს მათ შორის ნატოს მიერ ცნობილია როგორც ომის ერთ-ერთი განშტოება იარაღი მიმართულება და ჰიბრიდული ომი რომელიც თავის მხრივ მოიცავს რასაკვირველია კონვენციურ ომსაც, მაგრამ ასევე არაკონვენციურ ნაწილში საინფორმაციო ომს, ფსიქოლოგიურ ომს, ეკონომიკურ ომს და ასე შემდეგ ეს მიმდინარეობს ოხრა სამწუხაროა, რომ ამ ჰიბრიდული ომის სათავეებთან სათავეში ფორმალისტური თვალსაზრისით არის ბიზინა ივანიშვილი რუსი, ანუ ქართულგვარიანი კაცი, თორე ივანიშვილს კი არ მივტირი მაინც და მაინც, ანუ ქართულგვარიანი ტიპი შვილი, ძე, ია თუ ასე შემდეგ არის ამ რუსეთის ამგვარი პოლიტიკის გამტარებელი საქართველოში და რუსეთის სამსახურში ეს არის ფრიად სამწუხარო, მაგრამ რა გაეწყობა, როგორც ივანოვ პეტროვებმა უნდა დატოვონ ჩვენი ქვეყანა, ისე უნდა დავატოვებინოთ ჩვენი ქვეყანა ივანიშვილსა თუ როგორ ვახსენო ახლა და რუს ირაკლი კობახიძეს. ნახვამდის.